თრიალეთზე ნახე სიუჟეტი, რომ ბევრი გაჭირებული ადამიანებს დაეხმარნენ და ამის შემდეგ მეც გავხდი მსურველი, რომ მომეწვია ჟურნალისტები. Და ყველას დიდი მადლობა, ვინც ესეთ გაჭირებულ ხალხს დაეხმარება ამის შემდეგაც და მანამაც. საქართველოში მცხოვრები მღებრიშვილების სოციალურად დაუცველი ოჯახის საკვები პროდუქტებით და საყოფაცხოვრებო ნივთებით დახმარებას ითხოვს. სოფიო მღებრიშვილის თქმით, გაუსაძლის პირობებში უწევთ ცხოვრება. ოთხი შვილის დედას არ აქვს არანაირი პირობა იმისთვის, რომ ბავშვების აღზრდა გაუადვილდეს და შრომა შეუმსუბუქდეს. ამჟამად მესაჭიროება პროდუქტი, კუხნაში მინდა ერთი პატარა კუხნა და სარეცხის მანქანით თუ ვინმე დამეხმარება, გამოიჩენს გულისხმიერებას. ვარ ოთხი შვილის დედა, ერთ-ერთი არის ავანტყოფი, მამა მთელი მყავს კიდე ავანტყოფი და კი დახმარებები მაქვს, პენსია და სოციალური, მაგრამ ამ ყველაფერს ვერ არ ამყოფნის თანხა, რომ ამ ყველა წამლების ქვეშა ვარ, წამლები ძვირიღირს, ფქვილი გაგვიძვირეს და თანხაში ვერ ვეტევი. ბავშვი რომ მომთხოვს, რომელიც ავათაეს, რომ რაღაცა სჭირდება, იმას ნამდვილად ფსიქოლოგიურად ვერ დავაღალატებ. სოფიო მღებრიშვილის თქმით, მის ერთ-ერთ შვილს, 13 წლის გიორგი მღებრიშვილს, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები აქვს, თუმცა მის საჭიროებებს უსახსრობის გამო ოჯახი ვერ აკმაყოფილებს. რო ნერვიულობს, წყნარდება მუსიკაზე და დიდი ხანია მთხოვს, რომ უნდა დინამიკები და კომპიუტერი. დინამიკები მინდა მქონდეს და საწოლი მქონდეს და კარგი შკაფი მქონდეს, ეგეც მინდა. თუ შესაძლებელი იქნება, რომ ეხმარ. ძალიან მეცოდებიან ჩემ შოლ, რამდენს წვალობენ ჩვენთვის, რომ რამე შემოგვიტანოს სახლში და თუ რამე ექნება დამეხმარონ და ყველა კეთილ ხალხს დიდ მადლობას გადავხდი. ოთხი შვილის დედა დახმარებას ითხოვს მას, იმედი აქვს, რომ ქველმოქმედი ადამიანები გამოეხმაურებიან და მის გასაჭირს გულთან მიიტანენ.